აჩენს განცდას, რომ ოლიგარქს რაღაცი შეეშინდა და აღარავის ენდობა ოჯახის წევრების გარდა. რატომ გახდა ეს ასეთი საჩქარო? ნოტარიუსის მიყვანა ოფისში და ამერიკიდან ჩამოსვლას არ დაელოდეთ? ანუ რატო იყო ესეთი ექსტრემალური ამბავი? არ შეიძლებოდა დაუდებოდით? კი, შეიძლებოდა დაუდებოდით. და რატო არ დაელოდეთ? ვიმოცე და არ დაუდებოდით? ანუ ბატონმა ბიძინამ გადაწყვიტა ასე? ბატონ ბიძინა შუაშია. რა შუაშია? თქვენს ფონდთან მაგას მეუბნებით? როგორ რაღაცა იცით, ანუ აი ის რა არის, რა ქვია, შავია და კედელზე კიდიაო, რა არისო? აბა იცით ეგის გამოცანა და ბიძინა ივანიშვილის გამოცანებით გველაპარაკებით ბატონ ცოტნე. ანუ როგორ რაღაცა იცით, ანუ წილია და როცა მოვდა გადააფორმა და გაყიდა, ანუ რა მნიშვნელობა და ახლა მოვდა და მაინც და მაინც ბიძინა ივანიშვილის დიშვილზე? და რა მნიშვნელობა? ზე ჩვენ ჟურნალისტები ვხედავთ სანქციების დამწესებელი ადამიანების ბაზებში ჩანს და მათი მოტყუება მარტივი არ იქნება.